მოგესალმებით, ნუცა უთიაშვილი, ბიას გაყიდვების სამსახურის უფროსი. ბია მართავს საქართველოში დარეგისტრირებული ყველა კომპანიის შესახებ მუდმივად განახლებულ მონაცემთა ბაზებს. დღეს ფიქსირდება ბიას ონლაინ პლატფორმაში 35 000-მდე კომპანიის შესახებ ინფორმაცია, მათ შორის 24 000 კი ფუნქციონირებადი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია დღევანდელ ჩვენ სამუშაო გრაფიკში ინფორმაციის სიზუსტე და გავივლით ონლაინ პლატფორმის ფუნქციონალს დეტალურად. დღეს ვისაუბრებთ ბიას ონლაინ პლატფორმის ზოგად ფუნქციონალზე. პირველ რიგში გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას კომპანიების კატეგორიების მიხედვით ძიების შესაძლებლობაზე. აქვე შევარჩიოთ რამდენიმე კატეგორია, მაგალითად ავიღოთ ავტობიზნესი, გართობა, ღონისძიებების ორგანიზება. ძიების შემდეგ ვიხილავთ მითითებულ დარგების ჭრილში მოძიებული კომპანიების ჩამონათვალს. ასევე შესაძლებლობა გვაქვს სრული სიის ნახვის, სადაც წარმოდგენილია რა რაოდენობის კომპანია ფიქსირდება თითოეულ დარგში. ეს აქ არის მითითებული სრულად ფუნქციონირებად და შეჩერებული კომპანიების რაოდენობა. დავბრუნდებით კვლავ მთავარ გვერდზე. მოიძიეთ კომპანიის ველში, შეგვიძლია შევიყვანოთ დასახელება, ან სავაჭრო მარკა, ან საიდენტიფიკაციო კოდი, თქვენთვის როგორც იქნება ეს მოსახერხებელი. ბიას მაგალითად გაჩვენებთ თუ როგორ გამოიყურება ერთი კომპანიის პროფილი. თქვენ ნახავთ ასევე, რომ კომპანიის შესახებ ზოგადი ინფორმაცია, მაგალითად იურიდიული რეკვიზიტები, საკონტაქტო მონაცემები და საქმიანობის სრული ჩამონათვალი არის ხელმისაწვდომი ყველასთვის. ხოლო დანარჩენი სექციები, რაც ეხება უკვე მენეჯმენტს, მარკეტინგს და ფინანსებს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ხელმისაწვდომი კორპორატიული მომხმარებლებისთვის. შემდეგ ჩართვაში უკვე ჩვენ ვისაუბრებთ დეტალურად, განვიხილავთ თუ რა ინფორმაციას მოიცავს მენეჯმენტის სექცია, მარკეტინგის და ფინანსების. ასევე ონლაინ პრესაც გვაქვს დამატებული, რომელსაც დეტალურად გავივლით. იმისთვის, რომ თქვენი კომპანიის პროფილი გამოიყურებოდეს მაქსიმალურად ეფექტურად, საჭიროა სრულად მოხდეს ინფორმაციის განთავსება, რისთვისაც მოგენიჭებათ რეიტინგი და გადაინაცვლებთ თქვენს კონკურენტულ დარგში მოწინავე პოზიციებზე. ასევე ვიზუალური ეფექტისთვის საჭიროა ატვირთოთ ლოგო და cover photo, რის შესაძლებლობასაც გაძლევთ ბია. მთავარ გვერდზე მონიტორინგის წარმოების შესაძლებლობაც გაქვთ, თუ რამდენი კომპანია დაემატა დღის განმავლობაში, ასევე შესაძლებელია, რომ მონიშნოთ მთელ თვეს გავუწიოთ მონიტორინგი და ნახავთ მთელი თვის განმავლობაში რა რაოდენობის ორგანიზაცია დაემატა ონლაინ პლატფორმაში და ასევე განახლდა 24 საათის განმავლობაში.